იწყება, 25-ში პირველი შეხვედრა საკმაოდ მაღალი შედეგის დადევა შეუძლიათ. მერობის კანდიდატი და მომავალი მერი. თითოეული გუნდის წევრი არის მრავალფეროვანი, წევრები არიან თავისი გამოცდილებით და სწორედ ეს გვაძლევს ჩვენ რაკის ხმა, გავიცვა და ხმა. გუნდის მიზანი ვიცით კარგად რაც არის. ჩვენი გუნდი არის ძლიერი და ვთქვათ სიამაყეს და ადამიანი პოზიტივი, ადამიანი თავისი საგებულოს მოქმედი წევრი და თქვენ არის ადამიანი. და უკვე დღეს მარტი მეტად იმაზე რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია და უკავშირი. დღეს წარვადგინეთ პროპორციული სია. თითოეული სიის წევრი გამოირჩევა თავისი თვისებებით, მახასიათებლებით. საზოგადოებისთვის თითოეული მათგანი არის კარგად ნაცნობი. თითოეულ მათგანს მინდა უსურვო მომავალ საქმიანობაში წარმატებები. მადლობა ნდობისთვის და მე მჯერა რომ ძალიან ბევრ საქმეს გავაკეთებ ოზურგეთისთვის და ოზურგეთლებისთვის.